პარტნიორთან სექსის დროს მაყურებელი ყოლიათ? კი. ეს პასუხი არის Simar. Ილო ხარ? მითხარი რამე. მოკლედ. ატა ფირო პაპის გარყვილი არა ვარტო. თავი ვაიმე ეგეთი ეს ბავშვობაში რაც თან რაც გამახსენდა ის უნდა ყოფილიყო აქ დამწრე უცნობილი ადამიანეთო და ეს გოგო ესე კი ისედა თან ხელები ქონდა ესე და ესე რომ თხუნელა და იმის მერე შევარქვით გოგოს თხუნელა. გოგო იყო. ძალიან საინტერესოა და დიდი მადლობა აღიარებისთვის.